მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი უცვლელი წამყვანი ვახტანგ ბოჭორიშვილი გახლავართ. ვიმყოფებით ვახტანგ ბოჭორიშვილის 24 ნომერში, ლუდის სადგურში. შემიძლია შემოგთავაზოთ 16 სახეობის ლუდი, აი ამ ულამაზესი სივრციდან, მაგრამ მე უკვე შემოგთავაზეთ და თქვენ მითხარით, რომ არა, ჩვენ ლუდს არ ვსვამთ. მე ჩვენ ჯინი გვირჩევნიაო და არ დავიშალეთ რა, არ დავიშალეთ. მანდ უკვე ყველაფერი გავარკვიეთ, როგორ ხართ? ძმებო? მაგრად ვარ, ერთი იმას არ გაპატიებ, რომ ჯერ დაგვალებია თითო ლიტრა ლუდი და მერე დაგვსვი სადაც გადასადა. რა პრობლემაა? რა ადგილას მოდიხარ, ძმაო? აქ ლუდი უწველი უნდა დალიო. კამი, როგორ გრძნობ თავს ფინალის მერე? რამე შეიცვალა თუ არც არაფერი არ შეცვლილა ჩვეულებრივ? არა, აი მეც მაგას ვიძახი. ჩემპიონობამ დიდად არაფერი რა, ანუ როგორც პიროვნულად იგივე. ხო. ყველანაირად. აი არაფერი ეს არ მიგზნია. და კარგიც არის ეგ რა, იდეაში, იმიტომ რომ ბევრად მირჩევნია რაღაც არ გამოდიოდეს და მოტივირებული ვიყო, ვიდრე რაღაც გამოდიოდეს და ცოტა მოვეშვა და დავტკბე იმით, რაც მაქვს რა. მაგრამ რაიმე განსხვავებულს ხო არ ფიქრობ, ხო არ გეგმავ, ან რაღაცა სხვა რაღაცაში ხო არ ხარ ჩაბმული? ტურნეები ევროპის გარშემო. ხო, ეგ ვიცი, ეგ ვიცი. ვაპირებ, რომ დავენახო ქართულ კომიუნიტის საერთოდ სხვა ამპლუიდან, რაც ხელოვნებას არ ცილდება ოღონდ რა. ოღონდ აი საერთოდ არ ელოდებიან. საერთოდ არ ელოდებიან. მოდი მაშინ ეგ მოლოდინი დავტოვოთ, არც მე არ მითხრა და იყოს ესეთ დადებითი სიურპრიზი ჩვენთვისაც. როი? მე ფინალის მერე ძალიან ღელა. შენ ფინალის მერე ვიცი რომ ძალიან ღელავ და ეგ პროსტა როი გამოვიყვანეთ ძალიან ისე რა დღეს რომ აი ფინალი კიდე რაღაცეებზე ბაზრობდა და მეთქი არა უშავს რა. არა, არ გაცნობიერებო. კაი, მართლა მითხარი, ეხა შენ ამ ბოლოში რა ხდება? ესე იგი 55-იანები ყველაფერი რიგზე არის, მეგობრები მუშაობთ და გიხოძე. გოგოები კარგად ლამაზები. ერთი ალბათ მუშაობ მარტო ტრეპშიტის გამოშვებაზე, ვინც იცის, იცის, ვინ არ იცის. Trap shit, real trap shit. ჩელენჯებისთვის მზად ვართ. პირველი ჩელენჯი გვექნება ესეთი. გვაქვს 6 ძველი ქართული სინგლი, ტრეკი, სიმღერა, რაც გვინდა დავარქვათ. უნდა დავასახელოთ ან შემსრულებელი, ან ჯგუფი, ან სიმღერის სახელი, ან სიმღერას უნდა ავყენოთ. მე ავყვები ყველა სიმღერას ვაჭერ. კაი, პირველი ტრეკისთვის მზად ვართ. რას გავ? რას დავაჭირო? რას დავაჭირო? ყველას დავაჭირო. რა პრობლემაა? სახელი ავწიოთ. კაი, 3 2 1. აია, გესმის? შავი პრინცი. მოდი. ხო, არასწორია? არასწორია? ძებნილეები. ეს სწორია უკვე, მაგრამ მაინც არასწორია. შეგიძლია დალიო რა. დავაი, თქვენ გაგიმარჯვებთ. ეს იყო ბებერი და ჯერონიმო ფიქრობს. მოიცა ბებერი და ჯერონიმო? ეს შავი პრინცი არ არის? ახლოსაა, მაგრამ არა. ვაუ. კაი, ამ სიმღერაზე მინდა რომ დავლიო რა, სულ პრობლემას არ შეექმნა. ეს სიმღერა რადგან ისმის, სიტყვებია ზედმეტი. მე ვიცოდი ეს კაცო. როგორი ჯინია? მაგარი. ჯინიანი. კაი ჯინია, ხო. ხო, ჯინის. თუმცა რო წავაგე მაინც გამიგება. ჯინის სახელი ვინმეს თუ გაინტერესებთ, მართლა ჯინიანია, ქართული პროექტი კი არა, ქართული პროდუქტია და შეგიძლიათ მიირთვათ. ჯინიანის შეძენა შეგიძლიათ აი აქვე, ჩემს უკან ხედავთ, ლუდის სადგურში, ამავე ძალიან კარგ ლოკაციაზე. მზად ხართ მეგობრებო მეორე ტრეკისთვის? მზად ხართ! ეიო! ჯერჯერობით 1-0 გვაქვს. წავედით. ქართულია ყველა, ხო? ყველა ქართულია. აუ, რო არ ვიცი, მაგრად ეხლა. просто არ მინდა ვიჭკარო ეხლა. ეს მარტო ინტროთი უნდა მივხვდეთ თუ? შავი პრინცი, ძმაო. მე მე ხო გითხარი ძალიან სუსტი ვარ. ძალიან. მე რა გადავლიო? არ არის შავი. მოიცა. ხმა რა მომიღია ორიგინალს ვიგებ. მე ერთი არტისტი მახსოვს ეგეთი ხმა რო არა მოუყია და მოიგო. გავამხნევოთ მეგობრებო, როიალი. ადამიანი ორიგინალს აგებს და აქ ძალიან დიდი ტრამპლინი რო და აქამდე. შემდეგი ტრეკი მზად ვართ? წავიდეთ. ზაზა ნოზაძის ის რაც უფრო მე პლას მოწევი. ფიქსი, თქვენამდე შორია. თქვენამდე შორია. ძალიან, აგე კოკაკოლას დავლო, რა პონტია ძმაო? როი. შენ რა კრიზისს მომიყვარე? მეორე ჩელენჯი არის წინ და შეიძლება მეორე ჩელენჯი მოიგო. იმიტომ რომ მეორე ჩელენჯი შეიძლებაზე ვიყო ამ ხელა კაცი. არა უშავს, ყველა შეიძლებაზე ვართ ამ ცხოვრებაში. რა დავლიო მართლა ეხლა? კი. არა, თუ გამოიცა, არავინ არ სვავს. თუ ვერ გამოიცანი, სვავს. თუ ვერ გამოიცანი სვამ. ამ გადაცემას ახალი წესები აქვს, მეგობრებო. თუ გამოიცნო ადამიანმა არ სვამს, თუ ვერ გამოიცანი სვამ. თუ ზედიზე დალიე მესამე ეგ ეხა უკვე ძალიან ჩაჭრა. კაი, ნახე, კაი, ხო, მაგის დედაც, ისაშინებ ბიჭო. მე რო სვავდი თქვენ სად იყავით? თქვენ გაგიმარჯოთ. თქვენ გაგიმარჯოთ და ისა რა ქვია, ბებერს გაუმარჯოთ. რა თქმა უნდა. მე შემიძლია. მეთქისო. მეთქი მორ სამივე უნდა შემივსო? რა თქმა უნდა. აუ მე მაგას დავთვრები ახლა ვაფშე რა თმინდა რატო დავთვრები? რას გაძლევს? კაი, წავედით შემდეგ ტრეკზე. ის შავგრიმსი. ხო. უკაისელი ზვაკაცი. გამადები, გამადები აღარ მინდა. მაგრა გაუსწორდა აჩკა. დავალევინოთ. კაი, კამი, შეგიძლია პირველი ჭიქით შემოგვიერთდე. ქუთაისელი ვარ, როგორ არ გამოვიცა? შავპინს შავპინს გაუმარჯოს, ნამდვილად. ნამდვილი რეპერი. მეხუთე ტრეკი, როიც ცუდად არის, აბა ჩვენი რო გძობს თავს. წავედით მეხუთე ტრეკზე. ბიჭო, არ მინდა ვთქვა პროსტა არასწორი, მაგრამ ლექსენი მგონია, მაგრამ არ ვიტყვი ჯერ. თქვი. კაბუ! კაბუ! წახვალ ვერსად ჰა. აბა არ ვიციო ძმა. ბიჭო, შემოვიდო თუ არა, კი. აი ეს უკვე რაღაცა კამბექს გავს. რაღაცა კამბექს ჯერ გავს. სამი თორი, საქართველო თურქეთი. როგორ იცნობ კაბუს? კიკით ვიცანი მართლა, აი დროპი რო შემოვიდო. დროპი არ იყო, მაგრამ ნუ კიკით ვიცანი ეს. აჰა. დღეს შემთან მინდა და რაღაც. შენ ლუც რატო სვავ მომაზღები? იმიტომ რომ ჩემი კლასელი მოვიდა გარეცის. რა შუაშია? ბოლო ტრეკი. ოკეი. აა, მოგების პონტი არ გაქვს, მაქსიმუმ ფრეა. ფრე, ხო. It's okay, it's okay. ბოლო ტრეკი შეგიძლია. აი საქართველო ნაკრების ხო. შეგიძლია ფრე შეინარჩუნო. Yeah. შეგიძლია მოიგო. ანუ არა და ვიცი რა. მაგას ეხლა სხვა რო არ ვიცი, ხო? ვიცი, ტრეკი ვიცი, გოგას გეპიცები. გადი, გაი. ნუ მანიშნებ, ვერ ხვდები. აუ, ვიცი, მე ანუ მოსმენილი, მაგ უერთმელი. აი, არ. კაბუს გავს, მაგრამ კაბუ არ ქსენია. ვიდი, თქვი. ანუ დედას გეფიცები ტრეკი მოსმენილი მაქვს. სწორმა პასუხმა გაიჟღერა. მოდი ეს მინიშნება მოგვეც. კაბუ. მაგარი მინიშნება. კაბუ ხო ვთქვი. კაბუს ისეთი ეგ ინტრიგავაა, მე კაბუ ვიფიქრე, მაგრამ მეთქი ზეძიგორჯი არ იქნება მე. რა თქმა უნდა. ბიჭო, კაბუსგან ეგეთი ხმა არ გამიგია. კაბუსგან ეგეც არ ველოდი. ანუ პირველი რაც ვიფიქრე იყო ჯერ ლექსენი და მერე კაბუ მე. კაი, არა, ეს რაუნდი ჩავაკატავოთ. No contest. ხო, იმიტომ რომ ხო, no contest-ი. ის ტრუპალტოს დაკავას. ძვალი და კაბუ იყო, ამას, ამ no contest ისიც დაეხმარა, რომ ეს მთლად ქართული ინსტრუმენტალიც არ არის და ვისიც ტიმბერლანდის იყო. ტიმბერლანდს შეიწერა. მოდი, ბოლო ეხა მართლა რა ჩავაკატავეთ? არ დამალევინო, მიდი. ეხა მართლა ბოლო ტრეკზე წავიდეთ. მამა ფლექსი, კაი, გადავა. მესჭინია დალო ის. შავი პრინცი არ თქვა ბიჭო. მაგის თქმას. მადლობა. ლექსენი. არა, ლექსანი არ არის. არა ისა, მე თუ არ გამოვიწანი, ამან უნდა გამოიცნოს. ჩვენ დაგვაუწყდა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ძველი ქართველი არტისტები არიან. კაი, გავაგრძელოთ. შავ პრინცის ვაო! ეხა დალიოს ვაო. დალია. რა უნდა დავლიოს ვაო? პირველი რაუნდი მეგობრებო, პირველი ჩელენჯი დასრულდა ანგარიშით 4-2. რა 4-2? ისა რა ხმას არ ავიღე. არა. შავი პრინცის ფლოუ ხო იყო? ეს არის ღამურა. ფლოუ ხო იყო? ღამურა და ბესმენი. არა, მეც მეუნებია, აჰა სლოუ რა ხო, მაგრამ დედას გებიცანი ეს იყო ღამურა. და მაგ დროს ყველას ესეთი ფლოუ ჰქონდა კაბუს გარდა. Bro, what? ეს იყო ღამურა. არა, მე კი არ ვთქვი შავი პრინცია. შავი პრინცის ფლოუს გააქვს. ეგ სიმართლეა. კაი, კამი. კაი, რე. შავ პრინცს დავამარჯვებს და ღამურას და ბეთმენს და ჯოკერს. ვაუ. კარგო ადამიანებო და მეგობრებო და ყურსასმენიანო ბიჭო. ეგ ეხა დავამოყე. მეორე ჩელენჯისთვის თუ ხართ ეხა მზად? შავი პრინცის ძმები, ჯერომნემ დამძე. მეორე ჩელენჯი შენთვის ცოტა მარტივია. დავაი. მეორე ჩელენჯი არის ქართული ცნობილი პოპულარული სიმღერების დარევერსებულ ვერსიებს გასმენინა. ქართული? ქართული. პოპულარული ყველა გექნება. ოკეი. უეჭველი. ოკეი. მაგრამ მე დავლი 1 2 3. მეოთხე და 1 ლიტრა ლუდი. ხო. და იგივენაირად უნდა გამოვიცნოთ ან შემსრულებელი, ან სიმღერა. დავაი. აი ხა მე მაინტერესებს, აქ საერთო ანგარიში იკრიბება ბოლოს? საერთო ანგარიში იკრიბება ბოლოს. ანუ პირველი ტური მოიგო. პირველი ტური მოიგო, 1-0-ია. ჩვენი სპონსორია Apple City. ჩვენი სპონსორი არის? არა. მადლობა Apple City. მეგობრებო, მე შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებით ლუდის სადგურში. ვახტანგ ბოჭორიშვილის სხვა ბოჭორიშვილი თუ შეხვდათ, შეეშვით. ვახტანგ ბოჭორიშვილზე მოდით ლუდის პაბი, ჩიფსი მომეწოდი ერთი. ეგ ზაბუდინია იხდის. აზე ძმა. გემო არ გითქვია. ჩიფსი იყიდება. ხილი, ლუდი, არა, ლუდი მაგარია. ეხლა მარტო ეხლა ჯინს კისვავ, ჯინი არ ვიცი, ძმაო. მაგრამ ლუდი რა დავლიო. მაგას. ეხლა ჯინი მაგარია, იმიტომ რომ სხვა ხვდები ეხლა. მოგესალმებით რატის ბარში. გაიხსნა. კაი, ძმებო. მეორე ჩელენჯისთვის უნდა შევემზადოთ. აუ ეს ძალიან რთული იქნება და დავლი რამდენი აი მოიცე ჯერ სადახ. მიდი. 7 ტრეკი გვაქვს წინ, 7 დარევერსებული ტრეკი გვაქვს წინ. და უნდა გამოვიცნოთ. არასწორი პასუხის შემთხვევაში ვსვამთ, სწორი პასუხის შემთხვევაში არ ვსვამთ. ნუ ჩვეულებრივ წესები წინა ჩელენჯს წესებიც ქონდა, იგივე წესები აქვს აქ. ამ ჩელენჯსაც. პირველი ტრეკისთვის მზად ვართ? დავაი, let's go. წავედით. Mama flexion. საიდუმლო გამა. არავის არ ანდობს. საიდუმლოს გამანა. შენ მამა ფლექსის. Let's go. არალი. მამა ფლექსის რა გაგიგულისხმე? ისა. აუ, არა. ძალიან ნახე, რა პონტია. არი, არალე. არა, პროსტა ნელი ვარ. აი ჰარალე. მეგობრებო, ნარკოტიკი კლავს და არ მიიხმარეთ. ძირს ლირიკა, ძირს ლირიკა. მაესტროში არის სტუმრად 2009 წელს. ნარკოტიკი ანუ. არ ვაწვია პირობი და ამი. გადაობა ეხა გითხრა. ტრეკები რაც არ ვიცოდი, იმაზე დალია ამან და რაც ვიცოდი, ყველა დამასწრო და მე დავლიგი. ეგ არის. მაგრამ მთავარი არის რომ გაქვს ის რა. მოთმინების უნარი არ. შავკანიანი პერი. ხო. რას იძახი? ესე მოგიყვებით, სამ თვალი ვარ ხო ხდები? გამოვუშვით, აბა. ყველაზე უსაური ტიპი ვარ, რომ მყავს საძმაკაცო. მამა ფლექსის მყავს საძმაკაცო. 4 დასის თაჰას არ ხარ შენ ეგეთი თვალი. ეგ იცი რომ მორალურად არ შეიძლება. ჩემი მე დიდი ხანი მეგონა რომ აი ყველა ქართველი ეგრე ვარ. კაი, ძმებო, დავაი, არ გავჩერდეთ და მეორე ტრეკზეც გავიწიოთ. დავაი. წავედით. მე მზად ვარ. არქნა, მოიცა არქნა. ახალია, ნიუსკოლია. შავი პრინცი! მე ვიცი შენ ჩემთან გინდა. აბუ არის რომელს გაფიცე? ლუჩარო. აბუ არის. არა, შავი პრინცია! შავი პრინცია! კაპიტანიე! რა! ეს ვიცოდი ზმა. Good, good. ჩვენი თქვენ თუ ამ ვიდეოს იყილებთ, ესე იგი მაგრე იმუშავა ზიკო. რაღაცა დაამონტაჟა და მოიცა ეს ჩარიცხე ხო, აცადე, მაგრამ მოყოლე. დავაი. და თუ ამ ვიდეოს უკვე იხილავთ, იხელავთ თუ იხელავთ? იხილავთ. ხახვი. მაშა სადამე, არ გეგონა რომ ეგ სიტყვა ვიცი, ვიცი. გამოიწერეთ ლაიკი. Like you should, like you should. უნდა სადღაც გამოიწერეთ like you should. Yeah. და დალაიქეთ like you should. Yeah. თუ არა და ყოფილხარ ბოზი. ჯიგარი ხარ. რაიმე. აუ სახო, 100,000-ზე რა მალე ავიდი. ბათუმი ჩამომივიდა. რამე ლაიქზე ვიფართავთ. არა, მაო, ორი მე თმას ლაიქის მიცა მუზალაზე გამომარჯოს. ჩვენ ძმას. კაროჩე ამის ამის დედა მოყა. ამის პასუხი ამის პატრონმა რა ქნა? ერთი წამით აქედან პასუხი არის ის, რომ თუ გამოწერილი არ გაქვს არხი, ყლეს დაიკიდე კიდე ვაფშე გადადი შეეშვი. და თუ გამოწერილი გაქვს გენაცვალე. შესაბამისად დააფოლოო ზიკო, არის მაგარი ტიპი მართლა ბევრ ჩალიშობს ამ ვიდეოებისთვის და ხო და მე კონტენტს მართლა გულით არ გამიდისია. არა, მე ვაფშე არც მიფიქრია რომ გამდისა დაჟე. აი ეგრევე ვუთხარი რომ მეთქი პირადული მე ეს რამე დისი მოვიფიქროთ მოდი. ხო მოვედი მოსალოცად. ზიკო. ხო ეგრევე, კი, მე არ მევასებე, წაგებული წიტებით შევეცი Skyrest და Skyrest. სკაი შენც მიყარხარ. ხო, ჩემს მაგერად Skyrest უნდა ცალიკურიდაც ყოფილიყო, მიყარხარ, მაგრამ Skyrest ძალიან საქმიანი ტიპია ხო ხვდებით. იასნა. მე ყლე ვარ და მე მაგალითად სკაი სრული ყურადღება ძალიან კარგად იცით თქვენ ეს ტრეკი. ოკეი. წავედით. მართული არა ხო? გამაფლექსე. ახლის იებაში გავიწება ის რომ ედი როი, შენ შეგიძლია იმ კამერაში ბოდიში უთხრა. დედას გეფიცები ედის. ედი, ისე გამიტყდა ეხა შენი რიგი რო არ გამოვიცანი, სიამაყი დავლავ, კი არა, სიამოვნებით დავლავ, სიამაყით ვარ დავლავ. სინანულით. სინანულით. მადლობა, ეს არის ჩემი ქართულის მასწავლებელი. როი, შენ უნდა დალიო. ყველა ვარიანტში. მე უნდა დავლიო კი არა, თავი უნდა მოვიკლა, შენ ჩემი რაღაცა ძმაკაცის ტრეკი ვერ გამოვიცანი. ქაოსი კი შექმენი, მაგრამ ნუ ნიჩიო, ედი გაპატიებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ედი. კაი ძმაო, დავლო რა უჭი. ედი, შენ გაგიმარჯვეს, შენ ტრეკებს გაუმარჯვეს და შენ გენაცვალე. გენაცვალე. მე ჩემი ძლია არა. მაგარი ჯინია მომბრძანი. შენ თეთრი ხარ. შენ არ შეგიძლია. ედის მოკითხვა აქედან, შარაუთ ედის და ათა ბაბადანს. ერთო ცოლი მირიკავს ძმაო. ალო. გადაცემაში ვარ ზიკოსთან, ხო ხვდები სვავ, ჯინი დავლია მეხუთე ჭიკა, ვაგებ კამისთან თამაშს. შენ არ შვები. კამი ვინ ჩემი ყლე ქალო, ზაწავიდე სკამისთან კი არა, კამისთან. მე და კამი. მე და სკამი რო ვსვავდეთ, მაშინ დანძრეული მაქვს. შენ არ შვები. ძეხში გადადი, მიდი, არავინ არ იცის ეგ სივრცე. ახალი ძალიან ჩილ და არავინ არ იცის და ხალხი არ იცნება ვიღებთ თუ უკაცრავად. მიდი ბები. მიდი ბები, დავლო კიდე ერთი სამ ჭიკას და მოვალ. გენაცვალე, აი შეგერგოს და გენაცვალე. ნახე წაგებას როგორ არის შეჩვეული უკვე კაი, მართლა რა ვიკლება ახლა, ამაში არაფერი. არა, არა, დავლო, მართლა. გავჩა, არა, დალიე შენ უკვე. დალიე. თქვენ როგორც იტყვით. გითვლით. პროდიუსერი, თუ შეიძლება გააჭვით რა კაი. არ ესეთი მზრუნველი მეც მინდა ჩემი ნერვებს მიშლის. ჩემი ნერვ- ანუ ჩემი გასასეირნებლად ჩავიყვან, არ ჩერდება. ანუ ჩემი ტვის მიტყავს და შემდეგი ტრეკი, ძლებო. ხოზე ვართ? დავაი. დავაი. წავედით შემდეგ ტრეკზე. შალაბანი აჰა შალაბანი ტაჰა შალაბანი. ია ნახოთ თუ არის ტაჰა შალაბანი. ნამდვილი ჯი მოძრაობს, ჯიმან როგორც ლაზანია. შეგიძლია მიიღო, რა. არ ვიცი მისთვის კაი ტიპები არ უნდა იყოს მოდი მოჭახუნებით მაინც მოგიჭახუნა როკი მაგარია. ეხოტუნე. გაუმარჯოს თახასაც. გაუმარჯოს ქართულ რეპს. ქართულ რეპს. თუ რა ვთქვი მანამდე? ქართულ რეპს. ორჯერ ვთქვი? არა. მანამდე რა ვთქვი? ქართულ რეპს. გაუმარჯოს, კაროჩე, ქართულს რა. ლუდის სადგურს გაუმარჯოს. აქ ძალიან დიდი სივრცე არის და ყველას ვერ გხედავთ, მაგრამ ყველა თქვენ გაგიმარჯოთ. კაი, უცებ გადავიდეთ, ხო? ეგრევე გადავიდეთ, მოდი მეექვსე დარევერსებულ. დავაი. ბოლოა? არა, ბოლოს წინ. მამა ფლექსი. მოდი ვაპატიო. საზა? მოდი კამისაც ვაპატიოთ, ერთ-ერთი პატიება. უსვინეთ ბოლომდე. დახა. მოდი ვაპატიოთ. დახა. აი, დაჰა. 4 დასი. მინდა ვთქვა, რომ კასია, მაგრამ კასი ვიცი რომ არ იქნება. კაცი. რატო აქვს? არ მეგონა კასის ტექსტს თუ ჩასვავდი. უჭველი რა, არა, არა, ჩემი დიდი სიყვარული კაცი, ჩემი კაცი კაცია. კასი უსაყვარლესია. ხმით ვიწანით. ეს ტრეკია. აუ რა, ან ვიცი და ვიცანი და პროსტა ვერ დავიჯერე რომ კასის ვეში ჩასვი, ანუ მიუხედავად იმისა რომ თესლი ვეშია და ძალიან მიყვარს კასი მარტო. ლუკას ტეჩი. აუ, კარგი. ჩემმა ძმაკაცმა მითხრა, ყველაფერი ვიცი მე მითხრა, აღარაფერს გეტყვი და აღარაფერს მითხრა. ვიცი შეიძლება მინდობა, ყველაფერი ისე ხდება როგორც მინდობა. იმდენი მიაწოდა ინფორმანტი, ბოზიც აღარ არის არის. კას გაუმარჯოს მაშინ პროსტა მომიჭავნე. Yeah. კაი იყო, კაი იყო, კაი იყო. Real old G, old G. Old G shit. ბოლო ტრეკზე წავედით. დავაი. ბოლო დარევერსებულ ტრეკზე აუ, წავედით. ვეჭველი წავაგე? არა. ჩიკა მაგ. ყურადღება. პრესტიჟის წავედით. გაჯობებ. არ თამაშობ ფრას ბიჭო, არ უყურებ ნორმალ. მაიკო და ნიკი და თოვლი. არ თამაშობ ფრას ბიჭო, არ უყურებ ნორმალს. ეგ არის? Easy rap. აბა რა, აბა რა. წავა. რა არის? ეს არის ვინები არიან? ეს არის ის მართლა მაიკლ თოვლი და ნიკია? აბა რა ტყუილად ხო არ ჩავწერ. მუსიკა იქით იყოს. პირობდულად მე ამ ხალხს ვიცნობ. ამ ხალხს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ბიჭებს, გაუმარჯოს. ძმებო, თქვენ გაგიმარჯოთ. მადლობა, მადლობა. თქვენ გაგიმარჯოთ. პირიქით მადლობა. მაყურებელს რა. მადლობა დღევანდელი დღისთვის. ლირიქსისტი. ბიჭი. მადლობა დღევანდელი დღისთვის, მადლობა ლუდის სადგურს. ძალიან დიდი მადლობა. ჩელენჯები გქონდა ლუდის სადგური რა, ლუდი არ დამალევინე. მაგრამ ვერ დალიე, დალიე. არა, დაავლევ ამ ჯილს, რა უჭირს. თქვენ გაგიმარჯოთ, ქართულს გაუმარჯოთ. ჩვენ და ნიკი თოვლი. ნიკი თოვლი და Power Straps გაუმარჯოთ. ქართულს, საქართველოს, ჯორჯიანას. რა რაც არის ქართული, იმავეს გაუმარჯოს, თორე თურქულ პომიდორს დედაც მოტყა. მადლობა. მადლობა კამის, მადლობა როის, თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ნიკოსთან. ჩვენ ვიმყოფებოდით ლუდის სადგურში, მომავალ შეხვედრამდე.